სახელმწიფო დასაქმების პროგრამა და ნაციონალური მოძრაობის მაისურების ჩემოსილი სტუდენტები ახალგაზრდების summer job-ში არსებულ დარღვევებზე საუბრობენ და ყვებიან, რომ ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთა მათ პარტიის სიმბოლიკიან მაისურებს ურიგებდა თავად პროგრამაში კი რეგისტრაციის გარეშე სვამდნენ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს. Tbilisi სახელმწიფო უნივერსიტეტის თვითმმართველობის წევრი ლევან ლოთქიფანიძე ყვება, რომ საზაფხულო დასაქმების პროგრამა რეგისტრაციის ეტაპზევე დარღვევები დაიწყო. ვიცნობთ უამრავ ადამიანს, რომელსაც რეგისტრაცია არ გაუვლია და ისე დასაქმდა ამ პროგრამის მეშვეობით. ძირითადად ეს ადამიანები არიან ერთიანი სტუდენტური მოძრაობის ან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის ელიტური ფენების წარმომადგენლები. ლოთქიფანიძის თქმით, summer job-ში პრივილეგიებით მოხვედრილი სტუდენტები განაწილებულ სამუშაო ადგილებზე არ დადიოდნენ. Იმის ნაცვლად, რომ summer job-ით იყოს დასაქმებული და სადღაც გვიდეს ან შპალერს აკრავდეს ან სკოლას ალაგებდეს, ამის ნაცვლად ისინი მაჟორიტარულ შტაბებში მუშაობენ. ბევრი მათგანი მე პირადად ვიცნობ, იქ უკვე მთლიანად შეხარ ნაწილი არა რაღაცა აპოლიტიკური დასაქმების პროექტისა, არამედ ხარ უკვე შტაბის წევრი. Summer job-ის მონაწილე მესამე კურსელი სტუდენტი ყვება, რომ ნაციონალების ახალგაზრდულმა ფრთამ ნაციონალური მოძრაობის მაისურები პროგრამის მონაწილეებს დაურიგეს და სამსახურებში ამ მაისურით სიარულის თხოვეს. სტუდენტმა ვინაობის გამხელა არ ისურვა, რადგან მიიჩნევს, რომ მეცხრე არხთან საუბრის გამო პრობლემები შეექმნება. Სტუდენტების მიერ დასახელებულ ფაქტებზე ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერ ჩიორა თაქთაქიშვილს მოკლე პასუხი აქვს. ესეთი რამ პირველად გავიგე და სახალისო არის ნამდვილად, ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ყავს ძალიან ბევრი მხარდამჭერი, მათ შორის ახალგაზრდა თაობაში. არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები მსგავსი პროექტების წინასაარჩევნოდ განხორციელებას აკრიტიკებენ და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე საუბრობენ. სამწუხაროდ ჩვენც არაერთხელ გვიგონია, თქვათ, მონაწილე პირებისგან მსგავსი შემთხვევების თაობაზე, ბუნებრივია თუკი ეს დადასტურდა, ეს წარმოადგენს, რა თქმა უნდა, ადმინისტრაციული რესურსის უკანონო გამოყენებას. არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები summer job-ის ლოგოზეც ამახვილებენ ყურადღებას, რომელიც ძალიან გავს ხუთიანს და ნაციონალური მოძრაობის სიმბოლიკას.